კარგი ამბავია მსოფლიო ეკონომიკიდან და ეს კარგი ამბავი ცალსახად პოზიტიურია მათ შორის ქართველი მეწარმეებისთვის, ექსპორტიორებისთვის და იმპორტიორებისთვის და ეს ამბავი არის შემდეგი, რომ პანდემიის დაწყებისა და მიწოდების ჯაწვის შეზღუდვის შემდეგ მსოფლიოს მასშტაბით ტვირთის გადაზიდვის ხარჯები რეკორდულად გაიზარდა და 2021 წლის სექტემბერში კონტეინერით სარგებლობის საფასურმა $11,000 ნიშნულს გადააჭარბა. ამჟამად ბაზარზე გადაზიდვის ღირებულების შემცირების მკვეთრი შემცირების ტენდენცია ფიქსირდება, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა გრძელდება. ბოლო მონაცემებით გადაზიდვის გლობალური ინდექსი დამატებით 5%-ით შემცირდა და კონტეინერის გამოყენების საფასურმა $4,862 შეადგინა, რაც 2021 წლის მაისის შემდეგ დაფიქსირებული ყველაზე დაბალი მაჩვენებელია და გადაზიდვის ხარჯების შემცირებას სავარაუდოდ პირდაპირი გავლენა ექნება პროდუქციის ფასებზე, განსაკუთრებით კი იმ სექტორში, სადაც განსაკუთრებით მაღალია აზიიდან იმპორტირებული საქონლის მოცულობა. რაც შეეხება უშუალოდ ამ ინდექსის ვარდნას, ის მსოფლიოს მასშტაბით COVID რეგულაციების შემსუბუქებასთან და ჩინეთში საწარმოო პროცესის აღდგენასთან და გლობალური სავაჭრო მარშრუტების დასტაბილურებასთან არის დაკავშირებული. აღსანიშნავია, რომ გასულ წელთან შედარებით გადაზიდვის ხარჯები განახევრებულია, თუმცა ამჟამინდელი $4,800 ფასი კვლავ თითქმის 240%-ით მაღალია პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით. თუმცა ძლიერი დოლარის და ჩინეთის COVID რეგულაციების ფონზე თუ გავითვალისწინებთ იუანის საკმაოდ სუსტ პოზიციებს, ბოლო 17 წლის განმავლობაში იუანი გაუფასურებულია დოლართან და რუსულ რუბლთან მიმართებაშიც კი, ველით რომ კონტეინერებზე ფასი ამ სრულიად გადაფსიხებული სიმაღლეებიდან, ფასებიდან დაუბრუნდება რეგულარულ ფასებს. შესაძლოა ეს არ იყოს ის, რაც იყო პანდემიამდე 3 წლის წინ, მაგრამ 400-500%-იანი ნამატი სრულიად გასაგიჟებელი ამბავი იყო, რამაც ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული როლი შეასრულა მსოფლიო ინფლაციურ პროცესებში. დიახ, ეს ასია და ცხადია ამაზეც საუბარი ვერ იქნებოდა გუშინ მთავრობის ხდომაზე. ამას სხვა უნარები სჭირდება, რაც სახელმწიფო კანცელარიაში მსდომთ დიდ ნაწილს. უბრალოდ არ გააჩნია. ალბათ ეს არის მიზეზი, რომ საქართველოს მთავრობის საკმაოდ იშვიათ მედია ბრიფინგებზე თუ პრესკონფერენციებზე არ უშვებენ ჩვენი სააგენტოს და ტელევიზიის წარმომადგენელს. მიზეზი, როგორც გავარკვიე, არის ცუდი და არასწორი ქცევა და წესების დარღვევა. არც აქ გვიმართლებს საქართველოს, რადგან შესაძლოა არ იცოდე მართვა, არც ქვეყნის მართვა და სახელმწიფო ინსტიტუტების, მაგრამ მოგზგამდეს უნარები მაინც გაარჩიო უწესობა ან ახსნა წესები, რომელიც არც არასდროს ყოფილა გაწერილი და ზოგადად რაიმე პროტოკოლის ნაწილი, ზოგადად სამთავრობო პროპაგანდისტებს აქვთ ერთი წესი: მოისმინონ ან დაისვას ის კითხვები, რაც მათ გაუვალს მენას ესალბუნება. აი ესე წარმოუდგენიათ უშუალო ხელმძღვანელების კომფორტის ზონის შექმნა, მიღმა იმისა, რომ არც აინტერესებთ ანგარიშვალდებულება გადასახადის გადამხდელთა წინაშე, რომელთა კითხვებზე საჯარო სამსახურში საქმიანობაზე და სახელმწიფო ბიუროკრატიის ეფექტურობაზე უბრალოდ თავს არიდებენ კომუნიკაციის მიმართულების შესაბამისი ხელმძღვანელები. თუმცა რა თავის არიდებაზე არის საუბარი, როცა ელემენტარულად ბოლო 2 წელიწადია სახელმწიფო უწყებები და მთავრობა აღარ აქვეყნებენ გამოცემულ განკარგულებებს და აი ესეთ მთავრობას სურს, რომ თავი მოიწონოს საქართველოს მოსახლეობის და მსოფლიოს წინაშე და რაც თავარია საქართველოს მოსახლეობის წინაშე, რომლის გადახდილი გადასახადებითაც არათუ არსებობს, არამედ არსებობს ძალიან ბევრი კითხვა კორუფციის აშკარა ფაქტებზე თუ რისკებზე მინიმუმ, რომელიც კავშირშია სწორედ გამჭირვალობის არარსებობასთან. ჩვენ არც გვსურს და არც გვჭირდება დავესწროთ ასეთ მთავრობის ხდომებს. ვიდრე ვითარება და დამოკიდებულება სამთავრობო ადმინისტრაციაში არ შეიცვლება რადიკალურად და დანარჩენზე, ანუ ამ თემაზე თუ როგორ ვიმოქმედებთ, ჩვენ არ მოგაკლებთ ინფორმაციებს და ცხადია არ მოგაკლებთ ინფორმაციებს არც ერთ ენაზე და მათ შორის არც ჩვენი საერთაშორისო საზოგადოების გასაგებად. Ladies and gentlemen, yesterday the administration of the Georgian government refused, banned and restricted our reporter and editor-in-chief
of BMG, Telaragilantia, to attend traditional media briefing, which is held every Monday after noontime around 2 p.m. Maybe this is the only format of the press conference provided by the Georgian government, at least for the last 2 or 3 years. The official explanation coming from the representatives of the governmental administration was, while all the internal rules and protocols are not met from the representative of the media outlet, personally, they meant Telaragilantia, our editor-in-chief of BMG. She is not welcome to attend the press conference, and the Georgian government, worth to mention that representative of the state chancellery building, or whatever nowadays it's called, government administration, delivered the message that the restriction covers only personality of Telaragilantia, our editor-in-chief personality, and the administration do not have problems in relations with BMG and other media reporters. So that's the story. That was the verbal message through the call or SMS. I do not go through the details of the communication channels, and here is our position as well. While Georgian government refuses to acknowledge the basics of democracy and freedom of speech, while representatives of the government's communication teams are ignoring and restricting our attendance on the government meetings due to the unacceptable manners, internal protocol, or some other unknown bylaws, and before not having the official explanation from the administration of the Georgian government, what the hell has happened yesterday? We refuse as BMG to attend the government session media briefings. We'll be covering government sessions, but we will not be attending. Many thanks for solidarity to our media colleagues and representatives of the Georgian media channels and outlets. But last, but not the least, my message goes directly to those who represent the foreign community in Georgia on political, financial, economic duties and mandates. I know that most of you remain in our country for a certain period of time. It might be 2, 3, max 4 or 5 years or so. I do also know, and I'm personally aware, how much you love our small but beautiful Georgia, with mostly warm and hospitable people living here, presenting various nationalities. So, my dear friends and others, diplomats, economists, financiers, attaches, representatives of IFIs and others, distinguished friends of Georgia, if you really love this country and really want to see a prosperous, effective and rich Georgia, please stop talking about polarization and take some urgent steps to defend basic values of democracy in this country and freedom of speech. While the accountability of the government of Georgia is below zero, at least for the last 2 years, the government is not even publishing its own decrees and decisions. If I may ask the question, is this one of the concerns with the Georgian government during meetings and negotiations of yours? Please ensure that the support of main IFIs is linked with the transparency and accountability of the government agencies. Democracy is, and the basics of pluralism are in real danger, because freedom of speech will never be valid, effective in the 21st century when the government is not responsive, transparent and accountable to taxpayers and its own citizens. There is one Georgian word which unfortunately cannot be translated to English, and seems to me any other languages related to your origins. If you could be so kind, remember the Georgian word, goimi. And please try to find the explanation of this word in English. And whenever your Georgian mates or assistants will help you with that,
you will have a clear understanding of the current situation about the media climate in Georgia. That's all for today. For the rest, I will come back with my partners via BMG, the first business channel in Georgia and the region, throughout our media platform, The Checkpoint. Till then, truly yours. I'm Gyiorgi Isakadze, editor and host of BMG and editor-in-chief of Forbes Georgia. რაც შეეხება კიდევ ერთ სასახა პოზიტივს, რაც გუშინ ფინანსთა სამინისტროდან გავიგეთ, რაც გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე გაეროს მე-9 ხარისხოვანი ინდექსის ტირაჟირება და ამაზე ხალხის შეწუხება, გახლავთ ის, რომ გაისანდელი ბიუჯეტი იკაჩება ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებისკენ, რაც არის ძალიან კარგი სიახლე და წინაპირობა, რომ ინფლაცია, ანუ მაღალი ფასები ნამდვილად დაიხევს უკან. აღნიშნული BMG-სთან საუბარში დაადასტურა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ და ბატონი კაკაურიძე სწორედ ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებას მიიჩნევს მომავალი წლის ბიუჯეტის გამორჩეულ ცვლილებად. ბიუჯეტის დეფიციტი, ანუ სხვაობა სახელმწიფო შემოსავლებსა და ხარჯებს შორის, ერთ-ერთი უმთავრესი ფინანსური პარამეტრია, რომლითაც ქვეყნების ფინანსური პოლიტიკის სიმყარე ფასდება. რაც უფრო მაღალია დეფიციტი, საბიუჯეტო დეფიციტი, მით უფრო დიდი წილი უჭირავს სახელმწიფოს მიერ ნასესხებ თანხებს მიმდინარე ხარჯების დაფინანსებაში. შესაბამისად, მით უფრო იზრდება ქვეყნის დამოკიდებულება საშინაო თუ საგარეო ვალებზე. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების რეკომენდაციით, ფისკალური მდგრადობისთვის მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნის ბიუჯეტის დეფიციტის დონემ 3%-ს არ გადააჭარბოს. პანდემიამდელ პერიოდში საქართველოს ბიუჯეტის დეფიციტი სწორედ 3%-იან ნიშნულს ქვემოთ იყო და 2019 წელს, რომელსაც ბევრჯერ მივატირე მათ შორის ამ ეთერში, ის 2.1%-ს შეადგენდა. 2020-ში კი სხვა ქვეყნების მსგავსად საქართველოს ბიუჯეტის დეფიციტიც გაიზარდა. პანდემიის პირველი ტალღის დროს მთავრობამ 2 მილიარდამდე საგარეო ვალი აიღო, რის შედეგადაც ბიუჯეტის დეფიციტმა 9.3%-ს მიაღწია. სწორედ აი ამ სესხების შედეგად მთავრობამ პანდემიის დროს მილიარდობით ლარის სოციალური დახმარება და სუბსიდია გასცა. თუმცა დეფიციტის რეკორდული ზრდის გამო უკაცრავად სახელმწიფომ დადო პირობა, რომ მომდევნო 3 წლის ვადაში მის დონეს 3%-მდე შეამცირებდა. 2021-ში ბიუჯეტის დეფიციტი 6.7%-მდე შემცირდა. 2022 წელს ბიუჯეტის დეფიციტი 4.4%-ზე დაიგეგმა. ამასობაში ჩვენ რო გავაუცეთ გასაოცარი დემოკრატიით, სწორედ იმ გაერთიანებაზეა საუბარი, ანუ ევროკავშირზე. ევროკავშირმა რუსეთთან გამარტივებული სავიზო რეჟიმი სრულად შეარჩერა. ამის გადაწყვეტილება ევროკავშირის საბჭომ გუშინ მიიღო. გადაწყვეტილების მიხედვით ევროკავშირში გამგზავრების მსურველ რუსეთის მოქალაქეებზე ზოგადი სავიზო წესები გავრცელდება. შედეგად სავიზო მოსაკრებელი 35-დან 80 ევრომდე გაიზარდა. ამასთანავე ვიზის მისაღებად საჭირო იქნება დამატებითი დოკუმენტების წარდგენა, გაიზრდება ვიზის გაცემის დრო და უფრო მეტი შემზღუდველი ზომა იმოქმედებს მრავალჯერადი ვიზების გაცემაზე. აღსანიშნავია, რომ ევროკომისიის მიერ წარდგენილი გეგმა არ ითვალისწინებს რუსეთთან სავიზო რეჟიმის სრულად გაუქმებას და ის ვიზების მიღების პროცედურის გართულებაზე და მონიტორინგის პროცესის გამკაცრებაზეა მიმართული. გამარტივებული სავიზო რეჟიმის შეთანხმება სანდო ქვეყნის მოქალაქეებს ევროკავშირში პრივილეგირებული შესვლის შესაძლებლობას აძლევს, თუმცა არაპროვოცირებული და გაუმართლებელი ომით და აგრესიით, მათ შორის მშვიდობიან მოქალაქეებზე თავდასხმით რუსეთმა დაკარგა ეს ნდობა და ჩვენი საერთაშორისო ფუნდამენტური ღირებულებები ფეხქვეშ გათელა. დღევანდელი გადაწყვეტილება არის რუსეთის ქმედების პირდაპირი შედეგი და უკრაინისადმი და მისი ხალხისადმი ჩვენი ურყევი მხარდაჭერის მორიგი მტკიცებულება. განაცხადა ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ვიტ რაკუშანმა. ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის კომენტარი იმის გამო შემოგთავაზეთ, მეგობრებო, რომ ჩეხეთი ამჟამად ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანაა და მსურს დეტალებში იცოდეთ დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციის პოლიტიკის მიმართ, რომელიც არც უნგრეთით იწყება და არც სერბეთით სრულდება. ისეთ ცნობისთვის ევროკავშირსა და რუსეთს შორის გამარტივებული სავიზო რეჟიმი 2007 წლის 1 ივნისიდან ამოქმედდა და ემუქრება თუ არა საქართველოს რაიმე ამის მსგავსი, არ ამგონია, ასეთი საფრთხეები ყოველ შემთხვევაში ამჯერად არ არის, თუმცა თუ დროსა და სივრცეში ევროკავშირის აღმასრულებელი გუნდი არ და ვერ დაინახავს საქართველოს მხრიდან პროგრესს და გულწრფელ სურვილს დავიცვათ წესები და გვინდოდეს ევროკავშირში გაწევრიანება, ცხადია ისინი არც ინვესტირებას თუ საგრანტო პროექტებს გააგრძელებენ სამომავლოდ, რაც გაცილებით სავალალო ვითარებაა, ვიდრე თუ გნებობთ იგივე 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, რომელსაც სურვილის შემთხვევაში ერთ თვეში თუ არა მაქსიმუმ
45 დღეში ამოწურავდა და შეასრულებდა ხელისუფლება. ცხადია შესაბამისი ნების პირობებში. აი დაახლოებით ისე როგორც დღეს და ღამეს ასწორებდა წინამოწვევის პარლამენტი თუ არ ვცდები რომან კაკულიას დროინდელი კომიტეტი შესაბამისი კანონები რომ მიეღო მარეგულირებლებისთვის სპეცუფლებების მინიჭებას. სხვათა შორის საკმაოდ ამბიციური განცხადება გააკეთა გუშინ უკრაინის პრემიერ-მინისტრმა დენის შმიგალმა, რომელმაც თქვა, რომ განსხვავებით 7-8 წლის ეს ტრადიციული პროტოკოლური პერიოდისა უკრაინას დასჭირდება მაქსიმუმ 2 წელიწადი და კანდიდატობიდან გახდება სრულფასოვანი წევრი ევროკავშირისაო. შესაბამისად ეს არის ის რეალური სამოქმედო გეგმა, რაც დაუსახა საკუთარ თავს უკრაინა.